არასოდეს სანამ ცოცხალი ვარ. ასე უპასუხა ტყვედ ჩავარდნილმა ქალაქ სოხუმის მერმა გურამ გაბესკირიამ ბოევიკების მოთხოვნას. დაიჩოქე, პატიება გვთხოვე და შეაგინე ქართველებს. გურამ გაბესკირია 1947 წლის 2 მარტს ქალაქ სოხუმში დაიბადა. 1992 წელს ის გახდა ქალაქ სოხუმის მერი. 1993 წელს აფხაზეთში მიმდინარე ომის დროს გაწევრიანდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ლეგიტიმურ მინისტრთა და თავდაცვის საბჭოში. 1993 წლის 27 სექტემბერს ქალაქ სოხუმის დაცემის დღეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად პოლკოვნიკმა გურამ გაბესკირიამ უარი განაცხადა ალყაში მოქცეული ქალაქის დატოვებაზე, რის შემდეგაც სეპარატისტებმა ის დახვრიტეს. 2017 წლის 27 სექტემბერს გურამ გაბესკირიას საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მიენიჭა.